ეს თუმრად ხავს ასევე ევროკავშირის დამფუძნებელი ქვეყნის ლუქსემბურგის საგარეო კომიტეტის დელეგაცია ახლა ამ წუთებში და მელოდება. ამიტომ გთხოვთ რომ ყველა მოკლედ ჩამოაყალიბოთ თქვენი სათქმელი. მადლობა. ბეჭდები, მოგესალმებით. მადლობა რომ მომეც საშუალება. ნათია კუპრაშვილი ვარ, წარმოვადგენ აღმოსავლეთ პარტნიორობის პლატფორმას, რომელიც საქართველოს ჩემთან ერთად წარმოადგენდი და აგრეთვე რეგიონულ ტელევიზიებთან ვარ, მედიასთან ვარ აფილირებული. ესე იგი ჯერ თემით დავიწყებ, რატომ არ არის ეს გამჯვალების შესახებ კანონი და რომ ეს არის დიდი ტყუილი. პირველ რიგში თქვენ ითხოვეთ აქ ბატონ სოზარ, მე მგონი თქვენ ითხოვეთ რომ აი წამიკითხეთ რომ ლაშას მიმართავთ არაერთის გეგონება ჩვენ ვიყოთ ავტორები რაღაც თქვენ მიერ წარმოგენ კანონების რომ სად გიწერიათო იქო რუსეთიო და წაგიკითხოთ ბატონ სოზარ რა თუ შეიძლება თუ შეიძლება წაგიკითხოთ რა ასე თქვით უბრალოდ უნდა შეიძლება ერთიანი რეესტრი სადაც წარმოდგენილი იქნება საქართველოში რეგისტრირებული ის არასამაწარმეო იურიდიული პირები რომლებიც რუსეთის სახელმწიფო რესურსებით ფინანსდებენ და ასე კიდე ბევრი მუხლია აქ. იმიტომ რომ ეს იყო ტყუილი, თქვენ ძალიან კარგად გაცნობი ხართ პატრულაშას მეორე და მესამე მუხლებს და პირველ მუხლში რასაც ითხოვდა ის გადაღავს ჩვენ კანონს. რომელს არ მიიღებ და მიიღებ სხვა რამეობა, სხვა რამე არის რაც ახლა დაიკითხა თქვენ და ამას დაიკითხა ბატონო ბატონი გურამი ეხლა ერთი წამიკითხეო და წავიკითხე სადაც ეწერა. სამოქალაქო სექტორი ითხოვდა გამჭვირვალობას 2016 წლის სწორი ბრძანდებით და თაროზე იყო მოდებული არჩეული პარლამენტარების მიერ სწორედ იმიტომ რომ არავის არ უნდოდა რუსეთის გამჭვირვალობა და მტრის გამჭვირვალობა ამ ქვეყანაში. სწორედ ამიტომ არ არის ეს გამჭვირვალობის შესახებ არანაირად არ საერთოდ არაფერში არ ეხება ეს გამჭვირვალობას. ეხლა რაც შეეხება საერთ გამჭვირვალობაზე სასაცილო მაუწყებლებს წარმოადგენ და მაუწყებლებზე ფინანსური გამჭვირვალობა მუშაობს და ჩვენ დეკლარებას ვაკეთებთ ყოველ კვარტალში თქვენი კანონი და პირველი კანონი რომაც უკვე გამხილათ სინამდვილეში რა გინდათ იმ კანონმდებლობით იმ კანონმდებლობამდე ჩვენ ფინანსური გამჭვირვალობა გქონდათ დღესაც შეგეძლიათ გახსნათ კომკომის გვერდით და ნახავთ რომელი ქვეყანა როგორ იხდის მაუწყებლობაში ფულს. არა თქვენ დეკლარაცია თქვენ ხართ არჩეული პირ მე გეუბნები და მაუწყებლობაში მუშაობს ეს გამჭვირვალობა ამიტომ არ არის ეს გამჭვირვალობის შესახ ნუ მოწყვეტინებენ თუ შეიძლება დავასრულებ რა. ეხლა გავლენებიო არ შეგიმოწმებიათო თქვენო და მართლა არ შეგიმოწმებიათ მთელი ეს ორი კანონი ის ერთ ხეში თარგმნა თითქოს ნამდვილად არ შეგიმოწმებიათ გავლენები მაგრამ შეგიძლიათ ჩაიხედოთ სოციალურ მედიაში გამოხვიდეთ გარეთ და ნახავთ რომ დაწቀბული ამ ქვეყანაში კუდიანებზე ნადირობა და ბატონო ნიკოლოს თქვენ ნაწერთ ამაზე ხალს დღეს თუ ამას ვიზას მისცემთ მე თქვენ მოგვარტავთ იმიტომ რომ ჩემი კოლეგა ხართ უნივერსიტეტში და უნივერსიტეტის სტუდენტებმა და მისმა ყოფილმა თქვენმა ყოფილმა სტუდენტებმაც მოგმართეს რატომ დღეს პრინციპების დონეზე საგარეო კომიტეტი განიხილავს და სწორედ საგარეო კუთხით როგორი ზემოქმედება ექნება ამაზე უნდა იფიქროთ ძალიან გთხოვთ და ისე უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება გავლენა ექნება ქვეყნის დაყოფის, საზოგადოების დაყოფის და ბატონო, კი ბატონო, სწორად ვზანებდით, რომ ესეთი ტიპის დაპირისპირება ამ ქვეყანას ვეღარ გაუძლებს, უბრალოდ მილიონ ნახევარი ვართ ლამის დარჩენილი. ესეთი ტიპის ერთმანეთზე იარლიყების 2 მილიონი, 3 მილიონი, კარგით, ბევრია, ცოტა, ძალიან ცოტა, 4 იყოს თუ გინდა, ცოტა, ცოტა, იმისთვის რომ ამისთვის გაწიროთ თქვენ ხალხი, თქვენი ნიშნის მოგებისთვის და თქვენი შურის ძიებისთვის, გაწიროთ იმისთვის რომ ერთმანეთზე დიახაც გიკითხავთ დოტაციებს, გიკითხავთ დოტაციებს რა. და ამისთვის გინდათ რომ გაწიროთ. რატომ შეიძლება ამან გაანადგროს, აი კითხავს პასუხობ, არანაირად არ გიკითხავთ დოტაციებს. რატომ შეიძლება ამან გააჩეროს სამოქალაქო სექტორი? იმიტომ რომ თქვენი ორივე ვერსია, რომელიც იმიტომ არის რუსული, რომ რუსეთში ეს კანონი მიღებული იქნა დასავლეთის წინააღმდეგ და თქვენს დასავლეთის წინააღმდეგ მასაც ხადებთ მტრად. ამიტომ არის ეს რუსული. რატომ შეიძლება გააჩეროს სამოქალაქო სექტორი? ბატონ ნიკოლოს პასუხობ, იყო ეს კითხვები და მინდა რომ გაიგოს. გიულია ლაზანია და მიშა შეიძლება არ ამბრეს ამერიკის წრები არის ანკაცო ყველა შეიძლება შეიძლება არის შეიძლება არ შემოვდივარ თქვენ და პოლემიკაში მე ვიცი ვისაც ვესაუბრები შეიძლება შეიძლება სამოქალაქო სექტორი როგორ შეიძლება განადგურდეს გეტყვით თქვენი კანონმდებლობა უშვებს ძალით რეგისტრირებას, იმიტომ რომ არავინ არ მოაწერს ხალხს იმას, რადგან არ დათანხმებულა, არავინ უმრავლესობა ამ ქვეყანაში, ვისაც ეს კანონი ეხება, არ არის არავის აგენტი. ამიტომ არავინ არ მოაწერს ხალხს, რომ არის აგენტი. და შემდეგ როცა ერთი წუთი თუ შეიძლება დავასრულებ და როცა ზუსტად იცით რა კონოტაციაცაც გაქვთ დაწერილი, როცა ამას გაგამხილავთ უკვე არაერთმა ფრაზამ, როცა ამას აიძულებენ, დღეს არის გურამ გაბისკირიას დაბადების დღე. გურამ გაბისკირიას დაბადების დღეა და ზუსტად იგი
სხვადასხვა პასუხს გასცემენ, რაც მან გასცა მტერს მის ენაზე. Никогда в жизни арасодес არ მოაწერენ ხელს იმას, რაც არ ყოფილა ამ ქვეყანაში. არ მოაწერენ და ამიტომ ლიკვიდირდებიან, თვითონ ლიკვიდირდებიან, ამიტომ განადგურდება სამოქალაქო სექტორი. ეხლა აქ, იმიტომ რომ ყველაფერი სხვა ფურცლები ჩამომართვეს აქ რომ შემოვდიოდი. რომელზეც ძალიან არ უღალატო ქვეყანას, რაღაც ესეთები მეწერა. აი აქამდე მივალთ. ამ კალენდარში არის 100 წლის წინ დახურეტილი ხალხი. ქვეყნის გმირები, კი 100 წლის წინ დახურეტილი ხალხი, კი 100 წლის წინ. იმ შუაშია რომ ისინი აგენტების იარლიყით დახურიდეს. ისინი ამიარლიყით დახურიანობას სამჭირო თქვენ ამაზე მოაწესრიგოთ და ისტორია გაიმეორეთ. ეს არის მიზანი მიმართულებით ეს ისტორია და ისე მიიღოთ გადაწყვეტილება პრინციპების დონეზე. თქვენი თანამოაზრეები ხელისუფლებაში დღეს ეხლა ჩვენს წინა ჩვენი თანამოაზრეები აი ეხლა აი ხალხი რომელი ჩემი თანამოაზრეები ზანდებოდნენ ქალბატონები და რასაც ვიწოდებდნენ ვინ არის ჩემს აიდანიცით ვინ არის ჩემი თანამოაზრეები ჩვენ ეს მოაწერდნენ ჩვენ დახურეთა თუ ესე გაწუხებ თუ ესე გაწუხებ თუ ეს მე გეუბნებით რომ არ შეიძლება ამ ქვეყანაში ასეთი ტიპის დაპირისპირება არ შეიძლება მე გეუბნებით მაგრამ და თქვენ გამოიგონეთ იარაღები როგორ უნდა დახურიტოს და გამოკლავენ ხელს ბატონო ისე საუბრობ თქვენ არიცით ვინ არ მე თქვენ არიცით მაგრამ თქვენ ვიხართ ამას უკვე აწერთ ხელს ყველა თქვენ დაგანი აწერთ არა თქვენ დემაგოგია მე ვთქვით რომ მე დემაგოგია თქვენ განეკლაპარაკეთ ნუ მისცემთ ვიზას კუდიანებზე ნადირობას მე ვთქვით რომ ნუ მიცემთ ამ ქვეყანაში ვიზას კუდიანებზე ნადირობას ქვეყნის მე ამას ვთქვით და საკაცი ვთქვით თუ შეიძლება მაშინაც იგუიდა კი მაგათაც გაიყავით თქვენ არა გაგდუბლება ესე ველაპარაკოთ თქვენ არა გაგდუბლება ასე ველაპარაკოთ ის ადამიანი თუ შეიძლება რა დამახლებინოს რა და მერე ვიცი დემოკრატიის შუქურად რო ყავდა მონათლული ماشي 300000 თქვენ არიცით მე ვიყავდა დემოკრატიის შუქურად მონათლული თქვენ არაფერი არიცით ჩემზე მიშა არაფერი არიცით მიშა და დამანებეთ სამი მიშა მიშა ალბატონო ნანა თქვენზე რო იციან ისეთი ნეტა ჩემზე არიცოდნენ მირჩევნია კარკად ზანდებოდეთ რა ერთი წუთი რა ბატონო ნიკოლოს თქვენთან მაგ თქვენთან მაგ თქვენთან ვასრულებ არ ვიცი არ მაწლიან და როგორ დავასრულებინო როგორ დავასრულებინო ინტერესებს კითხვა არ გაგცენიათ ევროკავშირის 27 ქვეყნის მიმართ ვიცი ლიდერების ჩვენ მიხელ სააკაშვილის გასებაზე ვინმეს კითხვა არ დაგეშ არ შეიძლება რომ ხომ ყველა მიცით რომ სიმულიანტობს და სპეციალურ სპეც ოპერაცია დაგეგმილი რომ მიხელ სააკაშვილის ესე განთავს მიშა მანდარი დადაგება და არასაკმაყოფილოები რომ ხათ კითხვა რომ ეს ქვეყნის შეურაცხყოფა პოლიტიკაში წესით უნდა ფასობდეს სიტყვა თქვენ ხელი მოაწერეთ ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან და უთხარით ევროპულ მხარეს რომ გინდათ მასთან ჰარმონიზაცია თქვენ სახელმწიფოს აქვს ამაზე ხელი მოწერილი. ასევე უთხარით რომ გჭირდება სამოქალაქო სექტორის გაზრდა. შავდეთ და გაუშვებთ სააკაშვილს რა. და ამაზე პასუხი ვერც ერთმა ვერ გამეთქვა. მე კიდევ გიმეორებ. ვერ გამეთქვა პასუხი. მე გპასუხობ რომ თუ გადააყოლეთ ეს ქვეყანა მიხელ სააკაშვილს. მე გადავაყოლე გასო. თუ გადააყოლეთ მე გადავაყოლე. დია თქვენ გადააყოლეთ. თქვენ კიდე ჩურციებს გამოიღოთ ის რასაც იღებთ. პასუხს რატომ მარჩეთ? ჩურციები არის ნაკლები თქვენი. პასუხს რატომ მარჩეთ? დიბოშა გეუბნებით, გეუბნებით. მაგრამ გეუბნები თუ შეიძლება მაცადეთ რა რა უნდა ამ ადამიანს შემთხვევით ამაგები დაამთავრეთ ხოდა გეუბნები და აზრის გამოთქვა მაცადეთ და ნუ მიყვირით თუ შეიძლება თუ შეიძლება ეგ არის ერთადერთი არგუმენტი თქვენს იმაზე კანონზე ხო, კარგი რა. თქვენ ხელი მოაწერეთ ასოცირების ხელშეკრულებას. კი ბატონო, ვიცით ეს ყველაფერი. და პირობა, და პირობა და სიტყვა უნდა იყოს რაღაცას უნდა ფასობდეთ. რაღაცას უნდა ფასობდეთ. მიეცით პირობა ევროკავშირს. მიეცით პირობა ევროკავშირს. მაურია, მეგობრებო, მაურია. მის კანონმდებლობასთან. სიჩუმე. თქვენ მიეცით პირობა. სიჩუმე. სიჩუმე. სიჩუმე თქვენ მიეცით პირობა ევროკავშირს რომ საქართველოს ერთი წუთი დაგვთავა ბატონო მოხდებოდა ევროკავშირთან კონსტიტუციაში გვიწერია რომ ჩვენ მივდივართ დასავლეთში თუ შეიძლება მე იმედი მაქვს რომ გადაფარულია თქვენი ხმა ჩემი სახის მე არასოდეს არ მცხვენია და არასოდეს არ შემრცხვებოდა სწორედ ამიტომ არ მოვაწერ არასდროს ხელს ისაც გინდათ რომ ჩემნაირი დამოუკიდებელი ადამიანები გახადოთ ვერ მოესწრებით ამას ვერასდროს ვერასდროს ვერ მოესწრებით ამას ეხა რა შეეხება ვერასოდეს ვერ მოესწრებით ამას ვერცეთ დამოუკიდებელ ადამიანთან დაკავშირებით ახლა რა შეეხება რა შეეხება რა შეეხება
რაც შეეხება იმას, რომ ქვეყანას აქვს ხელი მოწერილი ასოცირების ხელშეკრულებაზე და პირობა აქვს დადებული, პირობა აქვს დადებული ჰარმონიზაციაზე და ამ ხელშეკრულებაში ასევე წერია, რომ ერთად გვინდა გავაზლიაროთ სამოქალაქო სექტორი. და ასევე ყველა დანარჩენი ვალდებულება ასოცირების შეთანხმებაში. ალბათო ნეკადა ნუმაწყვეტინებთ. ეკა დაასრულებინე, ნახევარ წუთში უნდა დაასრულოთ. კი ბატონო. და ეხლა თქვენს მოყვარეს ეუბნებით. თქვენს მოყვარეს ეუბნებით, რომაცა ჯერ თხოვეთ რომ დახმარებოდა სამოქალაქო სექტორს, რომ ეხლა თქვენს და თქვენს სამოქალაქო სექტორს და ასევე დამოუკიდებელ ხალხს დაარქმევთ აგენტებს. ამიტომ ეს არის პირველი რიგში სიტყვის გატეხა, ეს არის უკანწახება ხელმოწერის ასოცირებაზე. აგენტებს ეს არის ინტერპრეტაცია და არასამთავრობო სექტორის გამჭვირვალობა. ბატონო ნიკოლოზი, ხალხს დუშეიცა არა. დამანებოს თავი და მაცადოს დასრულება აზრის ჩამოყალიბება. არც ერთ ადამიანს, რომელიც ოპონირებს ამ კანონს, დღეს ამ დარბაზში არაცადეს ბოლომდე ეთქვა თავის სახელს. როგორ გეკადრებათ? იმიტომ რომ აი ეს განსაკუთრებით ქალბატონი ეკატერინა ძალიან მუშაობდა იმაზე, რომ არავის აზრი არ დაესრულებინა. და ბატონო? მადლობთ. ადამიანი არ გეჯებრებათ სიყოჩაღეში. მე არავა ძალიან ყოჩაღი, თორე ჩემნარი ადამიანები ყოჩაღი რომ ყოფილიყო თქვენა არ იქნებოდით პარლამენტში, არ იქნებოდით სამწუხაროდ. ბატონო გიორგი. ერთი წუთით რა. ბატონო გიორგი. თუ შეიძლება. არ გადამალს. ნუ პროვოცირებენ, დამანებონ თავი. მე აუცილებლად უპასუხებ ამათ რეპლიკებს. ამათ რეპლიკებს აუცილებლად უპასუხებ, ამიტომ ნუ მეუბნებიან ამ რეპლიკებს. მადლობა, ბატონო გიორგი. თუ შეიძლება. ბატონო გიორგი. თუ შეიძლება. ნუ მეჩხუბებიან, იმიტომ პასუხობ რა თუთან მეჩხუბებიან. გიორგის მოუსმინოთ. მადლობა. მადლობა, აი კალბატონიანა უძაღლო ქვეყანაში კატებს აყეფებენო, დიდი მადლობა. წეხან ამერიკის ელჩი ევროკავშირი და ჩვენს მიყვაყოლეს. ძალიან კარგი, მადლობა. ბატონო ნიკა, რეპლიკა ერთი რაღაცის გამოვითხოვე მე თუ შეიძლება. თქვენ ძანეთ წეხან რომ ჩვენ ვაპირებთ ვენეციის